გამარჯობათ მეგობრებო, სამწუხაროდ ძალიან დიდ ხანს არ ვჩანდი, ერთი თვე ალბათ, სადღაც ეგრე. რატომ? დაკავებული ვიყავი ძალიან პირველი, მერე იქ ჩემი რაღაცეები. და სხვათა შორის კომენტარებს ვკითხულობდი და ერთ-ერთი მთავარი თემა, რასაც ყველა ეხება, არის ის, რომ თუ როგორ მოხვდე ამერიკაში. და მინდა გითხრათ, რომ აი ეს მომენტები რო არის, რომ აი ამდენად წაგიყვან და რაღაცა და რაღაცა, ეგ დაივიწყეთ. ჩაწყობით ვიზა და ეგეთ რაღაცები არ არსებობს რა. ანუ რა პრინციპით ხდება არჩევა მე თვითონაც არ ვიცი და ვის აძლევენ და ვის არა. გნებავთ ვიზა, გნებავთ გრინ კარტი და გნებავთ სხვა, ასე რომ სხვა რაღაცეები. მოკლედ ერთადერთი ის ვიცი, რომ თუ ამ ქვეყანას უნდა რომ ჩამოხვიდე, ჩამოხვალ რა. მაგრამ აი როგორ ხდება და რანაირად, ეგ პრინციპი თვითონ არ ვიცი. მაგრამ ყოველ შემთხვევაში ამერიკაში მოხვედრა ყველაზე კარგი ვარიანტი ის არის, რომ შეავსოთ გრინ კარტა, რომელიც არის უფასო. უბრალოდ ოფისს თუ გადაუხდით სადმე ვინც სიტყვაზე ერიდებით მაინც და მაინც თვითონ რო შეავსოთ და რაღაცა, მე მაგალითად ჩემთვის ერთხელ შევავსე, მაგრამ ყოველ შემთხვევაში არ აქვს მნიშვნელობა. გრინ კარტა ითამაშეთ ლატარია, თუ მოიგებთ, ჩამოხვალთ და გაცილებით გაგიოლდებათ ყველაფერი. მეორე, ტურისტული ვიზა, ან სასწავლო ვიზა, ან სამუშაო ვიზა. ეს ყველაფერი როგორ ხდება, არ ვიცი სიმართლე რო გითხრათ რა. მაგრამ ყოველ შემთხვევაში ჯობია რომ სიმართლე ილაპარაკოთ რა. სადაც არ უნდა გასაუბრებაზე იმაზე შეეცადეთ რომ სიმართლე ილაპარაკოთ, იმიტომ რომ ტყუილის მოკლე ფეხები აქვსო. ხო. და მესამე ვარიანტი, თუ სიტყვაზე ამერიკის მოქალაქე შეგიყვარდებათ და დაოჯახდებით. ხო და რაც შეეხება ვიზასთან დაკავშირებით, თუ სიტყვაზე გაგიმართლათ და აიღეთ ტურისტული ვიზა ან სხვა სახის ვიზა, ჩამოდით, ნახეთ ამერიკა და არა აუცილებელი რომ დარჩეთ რა, ანუ შეხედეთ. შეიძლება მოგწონთ, შეიძლება არ მოგწონთ, ყველას არ მოწონს, ყველა ზოგი გარბის, ზოგი რჩება და ასე შემდეგ რა. ანუ ეს სამი გზა არსებობს, მე რაც ვიცი. არის კიდე სხვა გზები, მაგალითად მექსიკიდან, კანადიდან, იქიდან, აქედან, მაგრამ საკმაოდ სარისკოა. საკმაოდ სარისკოა და საფრთხეებთან არის დაკავშირებული რა, ასე რომ აღნიშნულ გზებს არავის არ ვურჩევ აბსოლუტურად რა, იმიტომ რომ ნამდვილად დიდი რისკის შემცველია რა. ხო და აქედან გამომდინარე მხოლოდ და მხოლოდ სამი გზა. გრინ კარტა, ვიზა და დაოჯახება. ეს სამი გზა არის და რავი, რომელიც იქნება რა, ანუ არ ვიცი ახლა თქვენთან როგორ იქნება, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ეს სამი გზა ვიცი ამერიკაში ჩამოსვლის, ასე რომ ყველას გისურვებთ წარმატებებს.